ამ ყველაფერს ვცდილობ რომ თქვა ერთი კაბა, ერთი უკი არ გამეორო ხშირად, მაგრამ ეს არ არის ადვილი, ფინანსებსანაც არის დაკავშირებული, დროსთანაც და ასე შემდეგ. აი რას აქცევ პირველ რიგში ყურადღებას, როცა ირჩევ შენთვის, ან სასცენო კოსტიუმს, ან ყოველდღიურ სამოს? რაც შეეხება სასცენო კოსტიუმს, ძირითადად ვიკერავ ამას, იმიტომ რომ შეიძლება იგივე კოსტიუმი დარბაზში აღმოჩნდეს რომ გამაყურებელი. ქართულ დიზაინერთან იკერავ თუ ყავს შენი კერა, მკერავი, რომელიც არ არის განთქმული. იცი როგორ არის, მე ქართულ დიზაინერებსაც მივმართავ და მაქვს მათი შექმნილი ძალიან ლამაზი, ესე ვთქვათ, კაბები საკონცერტო, მაგალითად, ავთანდილის და თუნაშვილის. მაგრამ ძირითადად მაინც ვიკერავ ქალბატონ ნინო ხიჯაკაძესთან. 10 წელია უკვე ვიკერავ ამ ქალბატონთან და რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ სად ტარდება კონცერტი, რა უნდა ვიმღერო, უნდა იყოს მორგებული, როგორ უნდა იმოძრაო, ყველაფერი. რამდენი კაბა გაკითხო გამიჩნდა ახლა? ბევრი საკონცერტო კაბა მაქვს ძალიან. 100? არამედ რომ ამის კონცერტების რაოდენობა მეტიც. დიდო. ხო, მაგრამ ეს დაგიგროვდა წლების განმავლობაში, ეს ხარ? რა თქმა უნდა, ეს დაგიგროვდა წლების განმავლობაში და ოდე იცი რა არის, მე მგონია კი არა, ეხა მე არა ვარ პირველი ამაში და ახალს არაფერს არ ვამბობ ახლა. სოფლიოში თუ კი ვინმე ვარსკვლავი გინახავს, არასდროს ეს ადამიანი ვერ დაიგივე კოსმით არ გამოდიან სცენაზე. ვინმეს უნახავს, მე არ მინახავს. ანუ შავი კაბა არის თქვა ისეთი. არის რთული ეს თქვა ჩი. ხო, მაგრამ არის ესეთი კაბები, რომელიც არ იკითხება რომ მეორედ გაცვია, ეს სადა შეიძლება გადააკეთება რაღაცა ფანტაზია. გადააკეთო ეს მოაჭრა, ის მიაკერო და იგივე აღარ იყოს, არა? იცი რა, იმდენად ლამაზია თვითონ და ესეთი ნამუშევარია ხოლმე, რომ მე მენანება მართალი რომ გითხრა. და მე რას უშვები ამ კაბას? არ გეცოდება და მინდა გითხრა, რომ ძალიან დიდ პატიოში მყავს ეს კოსი. უვლი პატიონო. ძალიან მოვლილი არის, ხო? მოვლილია, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ცხოვრების ისტორია, ეს არის ჩემი შემოქმედება. ყველა კაბას აქვს თავისი ენერგეტიკა, ყველა კაბას აქვს თავისი მეხსიერება. ამიტომ მე ცემ დროის ჩემი ნაშრომი შექმნილი არის. ამიტომ სხვა უფრება არ მაქვს რომ მე არ ვცე პატივი. პატივში ყავს ესეთი შენი კაბები. ანუ გაჩქება ამ გაცემა ამ კაბების ეგრე არ არის. მე არ მიყვარს, ოდესაც ჩუქნი ვინმე შენს სტანისამოს. ეს არის ჩემი ენერგეტიკის მატარებელი და ამიტომ მე ყოველთვის კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ იმის, რომ ჩემი სამოსი გავაჩქო. აი ხედავ რამდენი საინტერესო რამე გავიგე. რამდენი შეკითხები გქონდა კიდე რა. ხო, აგვართვა ჩვენ ეს ვიზიტმა, კერის ვიზიტმა. არა, მაგას სამგეს ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანია ჩამოსული ჩვენი. ის საეთერო დრო იმედი მაქვს რომ შენი მაკიაჟის ხრიკებსაც გადავიღებ და კიდე მე კიდევაც გვექნება საშუალება. კარგად უნდა ჩავჭორავდეთ უფრო გებრიელაც მე მგონი. არ ვიცი თუ იცი, მე მაქვს რუბრიკა გასახდომი გმირების რუბრიკა, მყავს რამოდენიმე ქალბატონი რომლებიც რამოდენიმე თვის განმავლობაში ვარჯიშობენ, ხდებიან და ამჯერად ისინი ვარჯიშობენ City Fitness-ში და მე მივედი მათთან ვნახი აბა რა ივარჯიშებ და მოდი ნახოთ ეს სიუჟეტი. ლელა ძალიან დიდი მადლობა უკავშირდებები. დიდი მადლობა. კარგ დღეს გისურვებ თქვენ ჩვენს ტელემაყურებელს და სასიამოვნოდ გაატარეთ ცხოვრება, მეტი გაიღიმეთ, მეტი პოზიტივი შეიტანოთ თქვენ ცხოვრებაში და უფრო გაილამაზებთ ცხოვრებას. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა.